და შიგნით რა არის, როგორ დევს, რა შეფუთო აქ. ამჯერად რას გთავაზობენ იტალიელები, გავიგოთ. მოკლედ, მეგობრებო, გადავინაცვლეთ. ესე იგი, კალიბრის საოპერაციო მაგიდაზე და აქ უნდა ჩავატაროთ ამის, ასე ვთქვათ, პათანატომია. აი ესეთი ლამაზი ყუთია. Шефутва италиებს არასდროს არ ეშლებოდათ M903 ბერეტა. გავხსნათ ახლა ეს ჯიგარი. და აი ეს кейსის ამოვიდა. ნახოთ ახლა шефутва როგორია. აი ესეთი ახლოდან. ეს არის პლასმასი, არ გეგონოთ რომ რკინაა, ჩვეულებრივი პლასმასია. იხსნება აი აქედან. და აი ესე გადმოდის. აბა. ტატო, რა სიტყვი? გამარჯობა პირველ რიგში. გამარჯობა, მოგესალმებით. აბა, როგორი შეფუთვაა? ჯერ ესე აი პირველი შთაბეჭდება რა არის? გავხსენით, აი გადავხსენით ეს. სიამოვნებით, მოკლედ გახსნა ისეთი შეფუთვა, რომელიც მართალი ხარ იტალიელებს არ ეშლებათ. მე მგონია, რომ უფრო გამიხარდებოდა ეს რო მეტალი იყოს, იცი? არა. არა? არა. სადო? სუბუქია. ხო, რაღაც მე მგონია, რომ რაღაც ისეთია, ცოტა რბილია ეს, აი ყური რაღაცა რა. უფრო პრაქტიკულია რა. კი ბატონო, გემოვნებაზე არ დაობენ. კარგი. შეფუთვა არის ესეთი. აბა. აი ეს ეს არის აბა ნახოთ. აი ეს შეგა თუმიგის. აა და აქ დგება, ხო? ანუ ეს არის ცეცხლ გამძერ, იმიტომ რომ ეს რო გაცხელდება უძლებს, ანუ ეს რეზინი? კარგი. თი ამბავი გვაქვს. რა შეგვიძლია ხა ვილაპარაკოთ ამაზე ჩვენ? ჩვეულებრივი ბერეტისგან რითი განსხვავდება? აი რა პლუსი აქვს, ტარი როგორი აქვს, ანუ რა არის ვაფშე? რა ტიპი? უფრო თხელია. ხელში კარგად ზის. აჰა. ამერიკული წარმოების არის, ხო ეს? ამერიკული წარმოების არის. აჰა, 9 კალიბრია. 9 მმ-ია. აა, მოყვება აი ესეთი რაღაც, რითაც შეიძლება ტარი შენ ხელზე მოირგო. აი ეს რაღაც რბილია. ხوار გადავაწყოთ, დატო. მოდი, ჩად. მიდი, გადავაწყოთ. ბევრი ამბავი უნდა ამის გადაწყობას? არა, მარტივად ესენი მოეშვება და ისე. ჩოლებრივი, ასე ვთქვათ იმით, ხო? მომჭერით. აჰა. მოდი მე ამას მოგაშორებ. აჰა. უფრო მარტივი იყოს. ეს არ უნდა დავკარგოთ ალბათო. იგივე ეჭირება მე შემდეგ ამას. იგივე ეჭირება, ოღონდ აი ეს დეტალი ამაზე არ გჭირდება. ეს რაღაცნაირი შაიბა ქართულად რო არის, არ ვიცი. რო არ მოიშვას ისეთი არის რა, ხო ხდებით რაღაცნაირი გვერდები რო აქვს. აა ეს ცოტა სქელია. აა და ამასთან შედარებით არ უნდა, ხო? არ გჭირდება. აა ოკეი. ის დამატებ. ესე. შენია თუ კარგოთ. ანუ ეს არის ძალიან ხარი, ეს თლიანია. აჰა. ანუ ეს ორივე უნდა მოგხსნათ ახლა ჩვენ. ორივე უნდა მოგხსნათ. ეს პლასმასი როგორია? არა, ეს ბევრად უფრო ისეთია რა, რაღაც ახელში. მე მგონი ეს უფრო კარგია. აი უკვე რატო იცი, რაღაც იმ, ხო, ინდივიდუალურია, მაგრამ რაღაც იმ ბერეტისგან განსხვავებული იქნება აი ამ სახელურით, მგონი რა. მიცოდა ჩაჩაკუჩება ხო არ უნდა. არა. რა ფრთხილად? აა, შე იმდარჩა ის. ეს იყოს შიგნით. კი ბატონო. მეც არ გჭირდებ. აი ესე ჩანეცნავა. მოდი შიგნით ბარემ შეხედოთ პატვიცემულს, მეტალი. აა, ამაზი ფერია, რაღაცნაირი ფერია რა. დეზერტი. აო, რაღაც აი кай ფერია რა, რაღაც ლამაზია უფრო რა. ხარისხი იტალიელები ყოველთვის მაინც ტიპები იყვნენ და ჩარხები უმაღლეს დონის აქვს. კი, აი ასეთია. ხო, აი ხელში მაჩვენია, ხა ეს უფრო кай ტიპია თუ არა? ხე? ცოტა გააბუთხუზავო, მაგრამ რაღაცნაირად უფრო ისე მოჯენილი გაქვს რა. აჰა, ესე.
Anu, es mir gut, ich habe gesagt, dass ich das Arzt nicht debat, Anu. Es sucht mir zum Sessetit Arzt, Magali. Komm, Magali, das ist Arzt, du Promot. Oh. Na, gut, aber. Es ist Arzt, wo ist Rolli, ciao, Gita. Ja, ist Skelly, mein. Ist Supros Kelly, ho. Es ist Arzt, Kelly, Corona. Nehmen wir nicht Sackaburet, es ist Supros Setia, ra. Ja, ja. Jetzt muss ich mal den. Aha. Aha, so ist es. Oh, dann ist es ein Ball. Aber du gurdest ja, Kachelsch. Schön, wie ziehst du dich so promocht, sonst mal. Nein, ist gar nicht. Ah, nun, immer stand ich da, damit man nicht so gut ist. Ja, ich. Oh, jetzt muss ich mal zu Prolog. Ara, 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 jetzt muss Ну да уж, да, да, нахуй. Там шоу. Вот и джер давдут, мема интересуется, а то райцы. Шоу и берет, а мы дзуэли ромали с гаутестет. Ну, мы дешево, да, шоу берет. Эсэ чё не шоу берет, а вот мы за торметы. Ну, ди, ракнути цей, эсэ давдут ори. А ес. Да, укет, шанс ориве. А эх, шанс ориве укет. Ага. Zoma, zona, ragazzevi, toalit, Aj, mi to, an, kore je gori, a gdje, sa je gori, a mi spri usi. A ima nahe. Eš upro patara, a gdje, niš? O, eš upro patara, da mokale cari je s tota upro, a ra? Nema interesa, mi če debi tu midi, zo gori zglog da isi, na i gdje. Ke, midi, sori, jo midi. Sa obazne, eš na i gdje. Iba da. Aba, raše guzi leka, dan schove bebi, tko ato. Aj, nache. Kora. Da cerke. Schova da schova na iria, ho maiz, ho? Schova da schova, iske. Aj, ama super nache, gori sami zdiak, ese da, ese keni ro, cota uhro čandez, aj, ama certe iliak, ragaca, aj, nache. Cota schova na iria, ra. Tumca, ese niče, gizze, še un cualot, ra. Imdres, anu, ovel tuzik itchulo mehome, hojci, makarovic da, Блоки сам во виаре посора. Ме говори, е се не е цулеба. Шем ту ги пара, сами знаеш. Тргичи кони се да, е не упрочоли леби, да чолго да ина. Е схвела се цулеба, ано. Е си мазарни шем устро, да че де булија кан, да сварке булија, земота. Чолго че ги зилетро, мухснате. Е се не е хсне, говори, мели га стулеба, да че иде. Там цулеби е, там цул за сакан. Схва да схва, а инаке, е сткеп. Ес. Ez arcamo. Ez da arcamo. Anu ratu, anu rara ari, zuek uste, anu ratu ratu ari. Ez urol gadatean nire gauz. Nem satri alez, da usops. Andros tuia pirxi. Anu, da usops, sasre. Akaz higiue principia, orond, ak segilia esek. Na, orond, ere sasreri ta usupali. Akaz ta usupali, magram. Nahe. Amitros. Ez ta usupali. Argebat u izgarish. Argebat u izgarish. Ragazza pleusi mainz amaz aguz, ragazza nahi pleusi, era? Tu ara? Iki. Ari, mainz pleusi ariz. Xera, mitu pro akhali varianti, eta ragazza ebi aguz gaun jopes egu. Aez, amaz upro gamotze uliak, tu ertna irebi ezen, ahi. Titzumis ertna irebi. Odna uskeli, ahi ez. Ari, damxalot modi, abe, ez bat izan uli, damna. Damna, rakhte. Principi dašli si gilija, odkonda tormece i o... Modi gamovat zrote, hačo je nes. Ma interese su bravo.
რა იყო იცი დატო იმას მაგალითად ჩვენ აი წინა ვიდეოში გადავიგეთ რომ აი ეს ნაწილი სუსტი აქვს ეხა ამაში როგორ არის ხა იგივე გაუმჯობესებული ვარიანტი იქნება იგივე ზუსტად ეს ანალოგია იმის რაც ეს ანუ ერთი 20000 გაისვის ისე რომ ჩვეულებრივად პრობლემა არ იქნება ალბათ არა გაისროლოს ზუსტად იგივე ან ნაწილები ერთმანეთის მიდის ნულები ერთმანეთის მიდის მიდის მაგრამ მას დამატება აქვს აი მას დამატები აქვს ჩვენთან აკრძალულია ხა მაუჩი მაგრამ ნუ სხვაგან ჩვეულებრივად შეიძლება რომ და კარგი კოლოფი იგივენაირია უბრალოდ ფერია სხვა ხო მაგრამ არა იგივენაირი ძალიან ну რაღაც მაინც იგივია პრინციპში რა არანაირი სხვაობა არ აქვს რა იგივია ზუსტად ფერია უბრალოდ სხვა ზუსტად იგივე სისტემა მოდი მაინტერესებს ამის თუ წავა იმაზე ნახე ახლა და უფრო მიხვდებით პირდაპირ გაუკეთე ახლა იმას აბა მოდი მიდის არა მაინც სხვა არის ეგ რატო ну რაღაცა განსხვავება ექნება ფეხი ექნება სხვა ან რაღაცა მაშინ არა მიდის მიდის არა კი მიდის ჩეულებრივად მიდის აჰა. გადააწყობ და გაქვს. გაქვს შავ ისა რა ქვია. შავი და კოიოტის ფერი ასე ვთქვათ რა. ჭრელი. ეს ძალიან კაია. ხო, ხო ერთმანეთს. ძალიან მაგარია, კი, აბრა. მოდი ხა პიგი გავაკეთე, დაბა ის გადავაწყოთ იმაზე. ისეთი ფერი თუ იქნება კარგი. ეს და ეს. იო. და ნახე. ისე ორი ვარიანტს განახი, რომ არც დაგჭირდება იდეაში ხე ეს რა ის არის რა ქვია. ფეტიში ასე ვთქვათ, მაგრამ ნუ თუ გაქვს ორი ცალი, მაგალითად შეგიძლია რომ ესე ჭრელები კონდეს რა, განსხვავებული რომ კონდეს უბრალოდ რა. აჰა, ძმო, ჩოლები რო წავიდა. იდეალური. თუ არ მოგწონს 92-ის კორა შეიძლება კოლოფი გადააწყო პირდაპირ გადააწყო რა არ დაგჭირდეს ჩალენჯი ხო ამის სტარი მოგწონს აი ეგ არის რა ამის სტარი მოგწონს და ტეხავს მაგრამ ნუ აი ამის სახელური მოგწონს კარგი ორი 9 მმ-ი არია 9-19-ია არა ეგეც ტეხავს 2-9 მმ-იან ეგეც ტეხავს ყიაზე საუბრობთ მოდი დავაკონკრეტოს თქვენი არა. კარგი, აღარ გადავდოთ ბორჩა. თუმცა მაინც მოწოთ ხო იცი ეს რაღაცები მაყურებელს. კარგი. ეს არის 15-იანი მჭიდი, ეს არის 17-იანი მჭიდი. სხვაობა არის ეგ. მაგრამ ორივე მიდის. ერთმანეთზე ორივე მიდის. საინტერესო. კი, მიდის. წერან ხავს. კი. მოდი დაუბრუნოთ. დაუბრუნოთ თავის ადგილის დედას დაუბრუნოთ თავისი ჩარჩო. ერთი. ეს მე. ეს მეორე. ანუ სხვაობა იდეაში ხა რა არის? ეს სხვაობა რა არის? აი მითხარი, აი ეს არის ძველი მოდელი, ეს არის უფრო ახალი მოდელი. არის სხვაობა გასაგებია ფერში, გასაგებია რომ ეს ანუ სახელური სხვა მოყვება, სასხლეტი როგორი ამბავია. მოდი აბა დავაწკაპოთ, აბა მაინტერესებს. სადოთ? თავისუფალი სულაკ და კაც ძალიან გამაგრებიდან სასწრაფის გამაგრებიდან ძალიან პატარა ძალიან პატარა მანძილი ჭირდება რა ხოდი ეგრე წოდებული ხო ეს პატრიცემული თავისუფალი სულა არის მე მგონი იმისი უფრო რაღაც რბილია შეიძლება ის გვატყუებს დამწმული გვატყუებს რბილია და სასწრეთი ნახე სხვანაირია ამის უფრო რაღაც ხონარი სასხლეტი. თხელი სასხლეტი აქვს. აჰა. ასეთა სხელი სასხლეტი აქვს, მაგრამ ხელში უნდა ნახო ეს რა. შეიძლება სასხლეტი ერთი და იგივე გრამაჟზე იყოს ასე თქვა დაყენებული, მაგრამ მაინც უფრო ერთი და იგივე. ერთი და იგივე. როგორც შეცვლილი ხო სხვა არის, კი.
სხვა დიდი სხვაობა დიდი არაფერი არ არის, უბრალოდ ესენი რა. რაღაცები აქვს, რაღაცები დამატებული აქვს, ხო და ამიტომ უფრო, მაგრამ ეს არის სამხედრო, ანუ სამხედრო ვერსია, ასე ვთქვათ. ამერიკელ სამხედროებს ეს ფერი უფრო ევასებათ, იმიტომ რომ ერაყში და უდაბნოს ფერი უფრო ევასებათ, კოიოტის ფერი უფრო რაღაც სხვა. კოიოტის რაღაცნაირი ფერია, რაღაც აი გადადის, რა ხვდები რაღაც უფრო კაი ტიპია რა. აი ეს არის ბერეტა ძმაო რა. გავაბათქვნოთ და ნახოთ ეხლა ეს რა შვება რა. აი სროლის დროს უფრო მიხვდებით რა სხვაობა ამასა და იმას შორის, ხო? ახალს. კარგი. გავარახოთ, მოკლედ პათანატომია ჩაუტარეთ უკვე ამ ამბავს. საოპერაციო წამოვაწვინეთ, ნახეთ, რომ რაღაც სხვაობები არის. პლუსი არის ის, რომ ეს ახალი მოდელი და ეცვლება რაღაცა. მოდი ახლა ნახოთ საქმეში. ბერეტა M9-103 მოდელი. 9 მმ-იანი. 19 ლუგი. 10 მეტრი. რა არის ტატო, ამას ცოტა მე მგონია რომ მაინც უკეთესი სასხლებია ტატო რა. 1 2 3 4 5. ჩქარა მივაყარი, ანუ ყოველთვის რა შეიძლება რა არის ეს? ნელი დამიზნებით ხო მესმისო უკეთეს ჯგუფს გააკეთებ, მაგრამ აი სამწამიანი პაუზებით უფრო ისეთი მომენტია რა, ჩამოღება ესეთი მომენტი თემა. ეს არის რა, მოდი ახლა მე გავაკეთებ სტრაფს როლას სულაში და უფრო ნახოთ. გაშლა არის ახლა რა დაუშვი. ახ შეხეთ. სადვის შეხეთ. ნუ კაც დედა არაყავს. 1 2. ფიგურაში იმუშავე მოკლედ. ეგეთი სროლისთვის თავი ეგ არა ფიგურა დაზიანდეს. ხო, ნუ ესენი გავედი გარეთ რა. ნუ ეს პრაქტიკაა რა. თავი 3000-იანი არის ახლა და. მე მეგობრებო, არც პრეტენზია მაქვს იმის რომ მაგრა ვისვრი. და არც პროფესიონალიზმი. თავი არის პრაქტიკა. ჩემ ჭიას ვახარებ რა. ტატო თავის ჭიას ახარებს. მოსა თქვა გძელი ჭიები ყოს. მოდი ტატო ხა შენ გააბრახუნე. ნახოთ. მზადა ვარ ტატო. ეხა რას ვაკეთებთ? 10 მეტრიდან 5 გასროლას გავაკეთებთ და ნახავთ ჯგუფს რას გააკეთებს. ნელისროლა. ნელისროლა. ოკეი. მოდი ახლა ნახოთ ჯგუფი. შენიერი ძმო, რა გინდა? ტყუია ტყუიაში ჩას 1 2 3 4 და 5. ცუდი არა. ნორმალურია, მაგრამ იმ ძველი ბერეტამ, ძველმა შავმა ბერეტამ რაც დასვა, ეგვე ხელის ამბავია რა. ხელის ამბავია, მაგრამ ეს უფრო სასიამოვნო სასროლი იყო ჩემთვის. ხელში უკეთესად დიჭდა, ტარით ხელი აქვს. სასხლეთიც უფრო რბილია ვიდრე იმისი. ეს პირველადი სროლი ეს არ არის ახლა. ის ნასროლი მქონდა და ვიცი იმის სასხლეთი იყო. მაგრამ ამიტომაც ახალი არ არისთვის მგონი ცუდი არ გამოვიდა. მოკლედ კარგია რა. ეს უკეთესია. და საჩელება ამის ყიდო ჩემო ძმაო. ამის ყიდო შეგიძლიათ კალიბრის მაგალითად ექსელში. ოკეი.
მოკლედ მეგობრებო, სულ ეს იყო რაც მინდოდა თქვენთვის მეჩვენებინა Beretta M9A3. იდეალურია სპორტისთვის, თავდაცვისთვის და ყველაფრისთვის რა. ეს ძალიან ლამაზია და კარგია რა. დიდი მადლობა კალიბს, დიდი მადლობა კალიბრისთვის, სტატოს და მე რა თქმა უნდა რა, მომგვალ შეხვედრამდე. გამოიწერეთ ჩემი არხი და ბევრ საინტერესო რაღაცას გვიდებით. კარგად.